Sagamo mșudobisa patipsemulo maqureblebo eterchia altinfo. Moklet khual aris aktsia. Uamravi adamiani modis, vints aktivurat tvals adevnebt. Chvens televiziyas, sotsialuk selebs albat sheamshnevdit. Atasobit videos rigiti adamianebi sakartvelos mokhalakeebi rogol tsvaven, kheven kartuli otsnebis simbolikeps da es aris protesti, protesti kultspeli saqovoltao ai namdvili protesti sadats chveulebrivi adamianebi monatsileoben gamoiqureba ase da es daimsakhura khelisuflebam sakutari ukanono khmedebebis shedegat da tsxadia es kholod dasatsqisia ჩვენ ვიცით რომ ხვალ მთელი საქართველო იქნება იქ ადგილზე ოცნების ოფისთან უამრავი ადამიანი იქნებით და იქ უკვე უფრო კონკრეტულად და დეტალურად მოსთხოვთ როგორც ხელისუფლებას პასუხს ასევე ცხადია სამოქმედო გეგმასაც გავაცნობთ ჩვენს მხარდამჭერებს და იქ მისულ ხალხს ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია იქ ვიყოთ ძალიან ბევრი ადამიანი. ხალხო, ეს სისტემა რეაგირებს მხოლოდ და მხოლოდ ხალხის სიმრავლეზე. მეტ არაფერზე არ რეაგირებს. ერთადერთი რისიც ეშინიათ არის აი თითოული თქვენთაგანის აქტივობა და ჩართულობა ამ პროცესებში. ეხლა რაღაცა ჭორებს ავრცელებენ, დადიან, არიციან რა გააკეთონ, რაღაცებს იქ ხალხში ავრცელებენ, რომ იქ შეიძლება უკან დაიხიოს ოცნება, რაღაცა თვალსაზრისით იმასაც არცელებენ, რომ იქ რაღაცა შეიძლება პროვოკაცია მოხდეს. ეს ყველაფერი არის დაშინებული, შეშინებული სისტემის რეაქცია, ძალიან ისეთი უკბილო რეაქცია იმისთვის, რომ თქვენ არ მოხვიდეთ მათ. რა უნდა გაგვიკეთონ, კაცო, იქ მან დამთავრდება ოცნება, რამე რო გაბედოს. აი იმ დღეს დამთავრდება ეს მთავრობა. თიხის ფეხებზე დგას ეს ხელისუფლება, მას ვერ იაზრებენ. სააკაშვილის ხელისუფლება გადაყვა ცხონებული სანდრო გირგვლიანის კვლელობას, ანუ ერთ кейს გადაყვა. არა და სანდრო გირგვლიანი ღმერთმა აცხონოს, ანუ ხელისუფლება მაშინ იყო ბევრად უფრო ძლიერი. 2005 წელი წარმოიდგინეთ, ბუშია ჩამოსული 20 წლის წინანდელი ამბავია. მწვანე არის ანთებული სააკაშვილის რეჟიმისთვის და მათ ეგონათ, რომ მათი გამჩერებელი ამ ქვეყნად არავინ არ არის. და ხალხის წინააღმდეგობას ისინი ვერ გაუძლებენ. მათ ვერ გაუძლეს ხალხის წინააღმდეგობას. მით უმეტეს ეს რეჟიმი, ივანიშვილის რეჟიმი, რომელიც, ну, საერთოდ ერთიანიც არ არის, საერთოდ რა არის ეს რეჟიმი, რა უნდათ, ეგეც კი ვერ გაგვირკვევია ბოლომდე. მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ეხა კობახიძე იყო დღეს იქ ევროპაში და შოლცის პასუხების ფონზე, მე არ ვიცი საერთოდ ეს ხალხი რას აპირებს, რა გეგმები აქვთ. ეხა რაღაც ახალი ლოზუნგი გამოიგონეს там თავის პროპაგანდისტებს ადებინებენ, რომ რაღაცა ღირსებით ევროპაში, ანუ კარგით ხალხო რა, აი მართლა არ ვიცი, ვინ დგას ამ ყველაფრის უკან, ხანდახან აი მიკვირს, აი ვინ არის ამ ყველაფრის დამგეგმავი, რამე სტრატეგიული ხედვა გააქვთ, რამე გათვლილი გააქვთ, აი ერთი კვირით გმათუ გაქვთ, ერთი კვირით მაინც გათვლილი გააქვთ რამე, აი ვიცი რომ მე მგონი ერთი დღით არა გაქვთ არაფერი გათვლილი, ხო? სხვანაირად ვერ აიხსნება ორი პრეზიდენტი, რომელიც დიდი ზარზეიმით აგვარჩევინეთ ხალხს და მე თქვენ წინაამდე აღმოჩნენ სამჯერ გადაყენებული, სამჯერ კი არა, ოთხჯერ გადაყენებული პრემიერ-მინისტრი, აქედან ერთი ორჯერ გადააყენეს, ერთი კონფლიქტით წასული და ერთი საერთოდ მტრის ბანაკში გადასული, ანუ არანაირი გეგმა ხალხო არა აქვთ ამათ.
საერთ არანაირი გეგმა არ აქვთ. უბრალოდ აი მოქმედებენ სპონტანურად. Და აქედან გამომდინარე უშვებენ ძალიან ძიმე შედეგებს. ძიმე ცხადია პირველ რიგში ხალხისთვის, ქვეყნისთვის. იმიტომ რომ შედეგებს მოყვება კონკრეტული ზიანი. Და ამ ზიანის საფასურს ჩვენი ქვეყნის ინტერესები ინტერესებით გამოიხატება და თითოული საქართველოს მოქალაქის. ამიტომ კიდევ ერთხელ გამნეორდები, ხვალინდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველა საქმე გვერდზე გადავდოთ და მაქსიმალურად ბევრი ვიყოთ. და ასევე ეს მნიშვნელოვანია. მხოლოდ ხელისუფლება კი არ რეაგირებს აი ამ ხალხის რაოდენობაზე. მე ხშირად გამიგია ეს პოზიცია და ის აზრი, რომ ქართველი ხალხი უნდა გამოფხიზლდეს. და რა გჭირს, აი როგორ რატო ვერ ერთიანდება მოსახლეობა, ხო? და სინამდვილეში აი ესეთი აქციაზე აქტივობა მაგის წინაპირობაა, გამოფხიზლების და გაერთიანების წინაპირობა, იმიტომ რომ ხალხი რო დაინახავს აი ამ ერთობას, იმის ირგვლივ გაერთიანება მაშინ ხდება, მაშინ ხდება გამოფხიზლება. არ არსებობს გამოფხიზლება ცარიელზე. გამოფხიზლებას ყოველთვის აქ რაღაცა წინაპირობა და დამიჯერეთ, რომ ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ეს კომპონენტი. საერთოდ რა არის, იცით? თავრობა უკვე გადასულია იმდენად უკანონო და უპრეცედენტო ნაბიჯებზე, რომ თავრობა გამოსწორებას არ ექვემდებარება. ეხლა ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, ხალხი რაც უფრო გაერთიანდება, რაც უფრო აი ეს ერთობა ისეთ მასშტაბებს მიიღებს, რომ შეუქცევადია უკვე ეს პროცესი მომავალი განისაზღვრება სინამდვილეში აი ამ პროცესით. ეს არის ამოცანა. აი სინამდვილეში ნაკლებად უნდა ვიფიქროთ უკვე ამ მთავრობის ნაბიჯებზე. ჩვენ უნდა ვიფიქროთ მომავალზე. პირდაპირ ასე დგას საკითხი. და აი ამიტომ არის საჭირო, რომ ხვალ ყველამ მიეცით მაგალითი იმისა, რომ უნდა გამოფხიზლდეს ეს ერი საქართველო და უნდა დაიწყოს ყველამ ერთად სვლა ახალი მომავლისკენ. რა ეს ჭაობი რაც არის, ეს უნდა დასრულდეს. ეს ქართული ოცნება, რომ აი გამოშტერებულთა კორპორაცია რა, გიორგი ხვამბობდა, რომ გეგმა არაფერი არ არის და ვიღაც შეიძლება თქვას, რომ არა, ეგ აი რამდენად გამოშტერებულთა კორპორაცია, იცით? აი ახლა აი ამ წამს მოვიდა ინფორმაცია, რომ სალომე ზურაბიშვილი გამოვიდა და თქვა, რომ გრიგორიადის ვიწყალი. ანუ წინა წელს ვიღაცებმა თბილისის ცენტრი რო დაწვეს და პოლიციელებს რო ბენზინი ასხეს თავზე და რავი სასიკვდილოდ ხალხი რო გაიბადეს, ეს ერთი საწოდავი პეძიკი ჩასვეს მარტო ციხეში და ესეც შეიწყალა ქალმა, რომელიც ქართულმა ოცნებამ აგვარჩევია, როგორ იცი, აი ბიზნაიონიშვილი წაშვილის სახით გამოვიდა და ხალხო ამ ერთხელ დამიდექით გვერდით, სალომეს გაპრეზიდენტება არის პრინციპის საქმე და აი ბიზნაიონიშვილმა რო პრინციპის საქმედ გამოაცხადა და საკუთარი სახერო დაახატა ვირბოს, ოღონდ ეს ქალი პრეზიდენტი გამხდარიყო, მაგ ქალმა ეხა ის ერთი ცალი პეძიკი, რომელსაც ხელი მოკიდეს, ამათ ისიც შეიძლება რატო დაიჭირეს? აი ნაცებს ვასრულებთ, რა ნაცებს ასრულებთ, ბიჭო? გრიგორიადისი გადაგახიეს თავზე. გრიგორიადისი ვერ დაასრულა. ეგ არის თუ არა იმის დასტური, რომ აწი რაც არ უნდა მოხდეს და რა მიზეზითაც არ უნდა გამოვარდეს ივანიშვილი გაფიქრებული სახით და ერთხელაც გადამარჩინეთ ხალხო, ეხლა სიკვდილ სიცოცხლე საკითხი არ უნდა გადაარჩინო ივანიშვილი. რა თქმა უნდა, ოცნება და ივანიშვილი, რაც არ უნდა მოხდეს ამ ქვეყანაში, არც ნაცების დასრულების საქმეში, არც ამ ქვეყანაში ჯანსაღი მდგომარეობის დადგომის საქმეში, არც LGBT პროპაგანდის და სხვა რაღაც გარყვნილების პროპაგანდის აღკვეთის საქმეში, არც რაღაცა საქართველოს გადარჩენის საქმეში, ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების გადარჩენა არაფერში არ წერია. სანამ ესენიც არ ჩაირეცხებიან,
მანამდე არაფერი მსგავსი არ მოხდება. მანამდე არაფერი გადარჩენისკენ გადადგმული ნაბიჯი არ იქნება და ჯო რეალობა არის შემდეგი რა. გაუჩი აი 300 პარტია თუ არ ვწდები ამ ქვეყანაში. აი 300 პარტია, ხა ვინც გვიყურებთ? ვინც ჩვენიანები ხართ? ვინც ხელი მოაწერეთ ჩვენი პარტიის მონაწილეობის მიღების მხარდამჭერად? ვინც ისე გვიჭერთ ხარს? ვინც გვეხმარებით, იბრძვით? აი ჩვენ არ უნდა ვიმსახურებდეთ პარტიას? აი უბრალოდ ვიკითხოთ, ეხლა ეგ უსამართლობა უნდა გაუტაროთ? 300 პარტია არსებობს. ხვალინდელი აქცია, მაგის აქცია, ვინმე თუ აინტერესებს, რისი აქცია, ხვალინდელი აქცია? ხვალინდელი აქცია არის იმისი დაბეტონება და დემონსტრაცია, რომ ჩვენ ბლანკს პარტია გქონდეს კი, გვეკუთვნის კი არა, პარლამენტში უბრალოდ შევიდეთ კი არა, კაცო. ქვეყნის მართვა უნდა დაიწყოს კონსერვატიულმა ფლანგმა. და ხვალ ფუძნდება ახალი ეროვნული მოძრაობა და რეალური პოლიტიკური ალტერნატივა ფუძნდება აი ამ ნაცქოცების. და ვინც მოდიხართ მაგაში მონაწილეობისთვის მოდიხართ, კარგად რო იცოდეთ, ის პერიოდი ჩვენი პარტიის და მოძრაობის საქმიანობის, რომელიც აქამდე იყო, სადაც აი კონკრეტული პრობლემის აღსაკვეთად მივდიოდით, აი რაღაც ლოკაცია უნდა აგვეღო, ვიღაც არ უნდა გაგვეტარებია, ეგ პერიოდი დასრულდა. ჩვენ გადავდივართ აი ჩათვალეთ რო ბოლო სტადიაზე. როდესაც ამან რასაც აი წლების წინ ჩაეყარა საფუძველი, უნდა მიიღოს ყველაზე მაღალი დონის პოლიტიკური ლეგიტიმაცია, პოლიტიკური ძალის ცენტრად უნდა გაფორმდეს ჩვენი ერთობა და უნდა დაყენდეს საკითხი ეგრე, რომ ვერავინ ვეღარ დააიგნოროს. კონსერვატორები ცალკე ძალა, არც ნაცები, არც კოცები, მესამე ძალა მართლა არსებობს და ეგ ძალა მოდის იმისთვის, რომ ქვეყნის მართვის რეალობა შეიცვალოს. რა არიცი? ეხა იყო პერიოდი, როცა ნუ რაღაც ანერვიულო იყო, მაგალითად რაღაც აი ეს რაღაცა აგენტების კანონი და იღებენ, არ იღებენ რაღაცა ისეთი საკითხების მეორე მხარე ზედმეტად მძლავრობს და რაღაც რა უნდა გაატანინო და ასე შემდეგ, ხო? და ნუ ამის ამ საკითხებზე ზრუნვით და ფიქრით იყო გართული მათ შორის ჩვენი ფლანგი. და თითქოს ეგ ზრუნვა უნდა ყოფილიყო რაღაც, მაგის შედეგი უნდა ყოფილიყო, რომ რაღაც ლიბერალური ფლანგი ხო არ განეიტრალდება საბოლოო ჯამში. და ნუ რეალობა არის ის, რომ ეხლა ხელისუფლებამ ჩვენი პარტია აკრძალა. ის საკითხები ფეხებზე ეხლა დასაკიდებელი იმის დრო არ არის. ჩვენ პარტიას აქრობენ და ჩვენ პარტიას აქრობენ იმისთვის და იმის გამო, რომ თავისივე დათვლებით აქვს ძალიან, ჩვენს პარტიას აქვს ძალიან მაღალი რეიტინგი და მათ ხელისუფლებას ექნება პრობლემა. ეხლა ჩვენ თუ არ უზრუნველყავით ის, რომ ჩვენ მოგვანიჭეს, ჩვენით დავიბრუნეთ, ვაიძულეთ, რომ დაგვიბრუნონ არჩევნებში მონაწილეობის უფლება, სხვანაირად არანაირი შანსი არც ლიბერალებისთვის პრობლემების შექმნა, არც რაიმე პატრიოტული დღის წესრიგის გატანის შანსი არ არსებობს. ამიტომ ეხლა რაც უნდა გაკეთდეს, სხვა საკითხები არის ფეხებზე დასაკიდებელი. ეგ არ ყვიოს ხაგერ ხელისუფლება მაქვს. პოლიციაც მათ ხელშია, ჯარიც მათ ხელშია, მთელი სისტემა მათ ხელშია. არ ყვიოს გინა ის რაღაც არაფრის მომცემი აგენტების კანონი გაიტანოს, გინა შემოიტანოს და რაც გინა, ვისაც გინა გადაუწყვიტოს, როგორ აკავებს ან არ აკავებს. ჩვენი გასატანი არის ეხლა ის, რომ ხმის უფლება კონსერვატიულ საზოგადოებას უნდა კონდეს ამ ქვეყანაში. ეგ უნდა გავიტანოთ ძალით. დანარჩენი საკითხი არის ხელისუფლების თავსატეხი და მარტო მათი პრობლემა. და როგორც უნდათ ისე გაიტანონ, თვითონ იზრუნონ და იფიქრონ და ინერვიულონ მაგას. აი ოცნების იმედზე ვინც ხართ, აი მაგ ადამიანებს მინდა მოგმართოთ. აი ეხა რაც მოხდა თუნდაც, ხო? აგერ ვითომ 9 წელი მიუსაჯეს გრიგორიადის და მეორე დღეს გარეთ იქნება. მათივე არჩეული პრეზიდენტი შეიწყალებს. რამდენი თვე გავიდა? ოდიში რა ჩაგეჭრები რა.
იმ გამოშტერებულ ქართული ოცნების პროპაგანდისტებს ეხაროთ, აი სალომე მრაკნა, სალომე, სალომე საერთოდ ფეხზე მკიდია, სალომე თქვენ გააკეთეთ რა. ხო და თქვენი პრეზიდენტია, თქვენ გააკეთეთ. ჯო როგორი თემა იცი, აი ამ ყველაფრის ფონზე მე რამდენი თვეა უკვე აი ის LGBT პროპაგანდას რო გძალავენ ვითომ. მე რამდენი თვე გავიდა? მეორე თვე გავიდა, მე ორი თვე გავიდა. აი ვითომ LGBT კანონი რო უნდა მიიღოთ. კანო ეხლა რაღაც ამ გამჭვირვალობის კანონი რო უნდა მიიღონ და აი პატარა ბავშვით რო მიაკაჩავა შოლცმა კობახიც. ბიჭო რო გაბოლებენ მე პატარა ბავშვებივით რომ ესენი ეხლა ნაცებს და აი შეხედე ეხლა რას იზავენ, აი ნახე ეხლა. ეხლა ნაცებს დაამთავრებენ რა. აი ეხლა უეჭველი კუში ვიცი, აი მაგ პრინციპი. ბიჭო მე რამდენი ჯერ უნდა დაგაბოლონ. აი უბრალოდ ვერ ხვდები რა. მე რამდენი ჯერ უნდა მოგატყუონ რომ მიხვდეთ რომ ჩვეულებრივად საკუთარი ტყავის გადარჩენაზე ფიქრობს ერთი კაცი. მეტი არაფერზე არ ფიქრობს. საკუთარი ვიწრო ფინანსური ინტერესი ამის ეკით არ არსებობს არანაირი. ვინც ახლა იქ რო დგას, ეგ ხალხიც არაა გათვალისწინებული რო იცოდეთ. აი ღარიბაშვილი სადმე არის გათვალისწინებული როგორ ფიქრობთ? ვიღაცას ხო ეგონა რომ როგორ კაცო აგერ 3 წელი, 4 წელი იყო პრემიერ-მინისტრი. აი ასე მორჩა ღარიბაშვილი. ერთი, რა ვიცი, ერთი სიტყვით გადაწყდა. არაფერში არ იყო გათვალისწინებული პრემიერ-მინისტრი და თქვენ საერთოდ რაში ხართ გათვალისწინებული? ყველაფერი ტრიალებს ბიძინა ივანიშვილის ფინანსების შენარჩუნებაზე, ხალხო, აიგეთ ერთხელ და სამუდამოდ. ხო და ჩვენ ახლა უყურეთ აქ რაშია საქმე. ჩვენ რატომღაც კი არა იმიტომ რომ არც ერთი ქვეყანა ჩვენ მხარს არც ერთი ქვეყნის აგენტები არა ვართ. არც ერთი ქვეყნის საელჩო ჩვენ არ გვეხმარება და კონტროლ ქვეშ არა ვართ. მაგიტომ ამ ხელისუფლებამ წარმოიდგინა რომ ჩვენ ვართ დაბალი ღობე. აი ჩვეულებრივ ხალხი, ეროვნულად მოაზროვნე ხალხი, აი ჩვეულებრივი მოქალაქეები წარმოედგინა რომ ესენი ვინ არიან კაცო, მოდი წავართვათ საერთოდ, ესენი ბრბოა, ესენი ცხრები არიან, იქ ლიდერები მოაშორე და მაგათ ხმებს ჩვენ მივიწერთ. დაჯდნენ იქ, ხვდები და გადაწყვიტეს 10 წუთში. ხო და ხვალ ამათ უნდა ვაჩვენოთ რომ ცხრები ჩვენ არა ვართ. ჩვენ ღირსეული ხალხი ვართ და რისი გამკეთებლები ვართ და როგორ ვაპირებთ საკუთარი უფლებების დაცვას, ეგ უნდა დავანახოთ მათ. არც კი უნდა გაიფიქრონ ეგეთი რაღაცა წარმოდგენები უნდა მორჩეს ამ ქვეყანაში, რომ ჩვენ ხალხი ვართ, რაღაცა ბრბო და ინტელექტი არ გაგვაჩნია და ვერ ვაზროვნებთ. ამის გაფიქრების საშუალებაც არ უნდა მივცეთ იქ ხვალ ჩვენი სიმრავლით და ჩვენი შემართებით. თან ხო ხედავთ ყველა, რომ ქართული ოცნება. აი ახლა ეს ვითომ ინიციატივები რო წამოიწყო. აი ეს რა ბინძური მეთოდებია, ეს ინიციატივები რო წამოიწყო და რო ჩათვალა, რომ ამ ინიციატივების ხარჯზე უკვე ჩაიჯიბეს ხალხის ხმები. აი რა არის ძით? ეხა ესეც რო ვითომ აი ლაზარე დასაჯეს, ისიც ვერ დასაჯეს. აი ხო ვიზახე, აი როდის ვიზახდი რომ ვერ დაიჭერენ მეთქი ამას? აი როდის ვამბობდი რომ ამის გამსამართლებლები ესენი არ არიან? ანუ უნდა შეეშინებინათ ეხლა ისინი რა. ხო, რა გაირკვა იცი? 9 წელი მიუსაჯეს უნდა შეეშინ გამოვიდა გარეთ. პოლიციელების დაწვაზე არავინ არაფერს არ გებს. რა არის იცით? რა არის იცით? ქართული ოცნების საერთოდ შესაძლებლობები და ყველაფერს აკონტროლებს ქართული ოცნება. იქ იმას ქართული ოცნების გაკეთებული მითხარით, აი უბრალოდ აი რამე მითხარით ამდენი ხანი ქართულ ოცნებამ რა გააკეთა პრინციპული რამე ნაბიჯი? არ არსებობს. აი მიშა ჩამოვიდა და მიშა
შიმშილობის რეკორდებს ხრო ხსნიდა და თან ყველაზე კაი საჭმელებს რო ჭამდა. Აი ერთდროულად, ხო? Აი მაგ პროცესში გადაიყვანა სანატორიუმში. Აი საერთოდ არა გძალა ამ ქართულ ოცნებას. ეს ქართული ოცნება არის უკან დახევის ექსპერტი. მეტი, აი უკან დახე, როგორ დაიხიოს უკარო ყველაფერი მოხდეს, სახით რო დაიჭიროს ყველა დარტყმა. მაგაშია მარტო დახელოვნებული და ეს რატოა იცით სახიფათო? ეს არის ასეთი სულელური პოლიტიკით საქართველო ამდენად სახიფათო პერიოდში რო იყოს, აი ძველ დროს ნუყურებთ რა. ძველად იყო პერიოდი, როცა საქართველოსთვის ნაკლებად ეცალა და საერთოდ რაღაცა გადატვირთვის პოლიტიკა იყო, როცა ესენი მოვიდნენ ამერიკასა და რუსეთს შორის, გადატვირთვის პოლიტიკა იყო, ერთმანეთთან დალაგება ცდილობდნენ და მაგ ტალღაზე მოვიდნენ ესენი. ეხლა არის დაპირისპირების სახიფათო პერიოდის ეპოქა და ამ რეჟიმში ამათ იმედზე იყოს ჩემი მტერი ესენი არიან, აი თუ კი ვინმე არ უნდა, ვინმეზე არ უნდა იდგეს ქვეყანა. არის ქართული ოცნება, იმიტომ რომ თავში ჭკუა არა აქვს ამ ხალხს. და აქედან გამომდინარე რა არის, იცით? ეხლა არის შანსი ეროვნული ცვლილებების. აი ამ საფრთხეებს ეროვნული პარლამენტით თუ არ შევხვდით, ვერაფერს წინააღმდეგობას ვერ გაუწევთ. ამ ვერ გადარჩება ქვეყანა. რატო არის ოცნება შტერების კორპორაცია? ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. ოცნება არის შტერების კორპორაცია იქიდან გამომდინარე, რომ ვიღაცებს რომ გონიათ, რომ რაღაცა რთული სქემები არის, რაც უფრო დრო გადის, მით უფრო თვალსაჩინო ხდება, რომ ეს ხალხი ჭადრაკს კი არ თამაშობს, აი მაქსიმუმ შაშს თამაშობს რა და იქაც ერთულაზე იქით არავინ არ თulis. რაში გამოიხატება ეგ რომ მიხვდეთ რა? დღეს იყო ჩვენი ამჟამინდელი პრემიერ-მინისტრი გერმანიის კანცლერთან. და გერმანიის კანცლერმა იქ ილაპარაკა, რომ თქვენო ეხლა რა კანონის მიღებაც გინდათო, ჩვენ წინააღმდეგი ვართ და იმედია რომ არ მიიღებთო. და რაზე, აი რა ხდება ეხლა ქართულ მედია სივრცეში და ქართული ოცნება თავს როგორ იცავს, აი ეგეთი კოსმიური კვერცხობა მე მგონი აი არ არსებობს რა. რაზე მიდის დავა, რომ ქართველმა თარჯიმანმა, მე მგონი ნაცების თარჯიმანი იყო, ოლაფ შოლც არ უთქვია აგენტების კანონი, უცხოელი გავლენების კანონი თქვა და ამან აგენტების კანონი, აი ფეხზე მკიდია რა კანონის სახელი თქვა. მაგ კანონს ხო გულისხმობდა? გულისხმობდა, ხო? წინააღმდეგი ვართო, ხო თქვა? თქვა. თქვენ ბიჭო როგორ მანდ მშვიდობით ახლა პრემიერ-მინისტრი გამოვიდა მერე და თქვა რომ თარგმანშია შეცდომა, მას არ უთქვია აგენტების შესახებ კანონი. ბიჭო შინაარსი ხო თქვა რომ გერმანია არის წინააღმდეგი მაგ კანონის? შინაარსი ხო ეგ იყო? რასაკეთებთ ხალხო თქვენ მართლა? რო გეუბნებით რომ ეგეთი რაღაცის კეთება არ, აი ჩვენ მაგალითად აგენტების შესახებ კანონის ბევრად უფრო ხისტი ვერსიის მომხრე ვართ. საერთოდ აკრძალოს, აი ჩვენზე რომ ეგენი რუსეთისგან ფინანსდება, ბიჭო, აი ნებისმიერი ქვეყნიდან პოლიტიკური პარტიების მედია საშუალებების დაფინანსების აკრძალვის მომხრე ვარ რა. აი თუ გაერკვევა რომ ტელევიზია ან პარტია უცხოეთიდან ფინანსდება, დახუროთ, აი ეგეთი კანონის მომხრე ვარ მე. მაგრამ მაგ კანონის მიმღები ვართ ჩვენ. იმიტომ რომ ჩვენ საკითხს როგორ ვაყენებთ, იცი, აი ფეხზე მკიდია გერმანიის კანცლერს რაც უნდა ის ილაპარაკოს. მე თუ ვთვლი რომ კანონი კარგია, მივიღებ იმ კანონს. და შენ რაღაცა ღირსებით ევროპაში შევდივარ, ხალხო დროშა ვიქნიე, კანდიდატის სტატუსი რაღაცა საქართველოს ევროპის ჩემპიონატზე გავიდა და ძალიან კაია რომ გავიდა და ეს არის ჩვენი პოლიტიკური მიღწევა. შე ბიჭო, გიჟი ხო არა ხარ? თან ევროპის დროშას იქნევ, თან გერმანიის კანცლერი გეუბნება რომ ეგ არ არის ევროპული და თან გატა ვერ გაიტანენ მაგ კანონს. მაგიტო ვერ გაიტანენ, არ შეიძლება თან პროევროპელი იყო.
და თან ისეთი კანონები მიიღო, რასაც ევროპა გეწინააღმდეგება. ეგ არ არსებობს ეგრე. ნახე. და ამათ მაგ კანონს გაუკეთებენ ერთ ადგილას. LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ კანონს ვერ მიიღებენ, უკვე გაირკვა. იმიტომ რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა ამათ არ ყავთ და ეგ არის ხალხის შანტაჟი, რომ შენ თუ 60%-ს არ მომცემ ვერ მიიღებ მაგას, არ გექნება თქო, თქვენ 60% უკვე გარკვეულია. ერთი დასამატებელი მან რა არის, იცი? დაუშვათ რომს გაიტანონ. ეგ ანუ ეგ უნდა ყოველას ესმოდეს, ეგ კანონი რომ გაიტანონ. კი არავინ არ უნდა ჩათვალოს, რომ აი ეს მეორე მხარე დამთავრდა. ეგრე კი არ არის, კაცო. არაფერი გასული უფრო ხდება. ხო, აი ეხლა კანდიდატის სტატუსამდე ხო გახსოვთ პერიოდი და აი კანდიდატის სტატუსი რომ მივიღეთ და აი ზეიმი რომ მოაწყეთ ევროპაში ვარო და რამე შეიცვალა? ხო არაფერი არ შეიცვალა. აი მაგ კანონს რომ მიიღებენ დამერწმუნეთ რომ ოცნება დასავლეთი ვეღარც კი დაესიზმრება რომ დასავლეთუმეობა თავის თავზე მიიკეროს და მაგ კანონის აი ვისაც ეს კანონი შეეხება, იმათ არაფერი პრობლემები არ შეექმნათ რა. იმათი მხარდამჭერებიც და იმათი თვითონ აქტივისტებიც ისედაც დასავლეთის გავლენებისთვის იბრძვიან და ისედაც უნდათ დასავლეთის გავლენები და ამიტომ არაფერი მათ პრობლემა არ შეექმნება მაგ კანონით. ამიტომ რაღაც ისე კინო წარმოვიდგეთ, აი ეხლა ეს უცნება ასე მოხვდება ყველაფერი, მაგრამ მაკანონს მიიტანს და დაასრულებს მათ. არა, ეს ვერაფერს ვერ დაასრულებს. ეგ კი ბატონო, ოღონდ, ნუ როგორც გინდა მოხდეს, საერთოდ არ მაინტერესებს სიმართლე გითხრა, მაკანონს რას უზავენ. ანუ ეგ საერთოდ აღარც არის გასარჩევ. გინდა გაიტანონ და კიდე ერთ ადგილში გაუკეთონ ამათ. არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, რა ვიცი. ეხა აქ თუ რაღაც რევოლუცია მოხდა, ესე იმ ბოძებზე ჩამოკიდეს, ჩვენს ფლანგს აქვს იმისი ძალა, რომ მაგის შემდეგ არ მოუშვა საქნაცები და მაგას არ დაუშვებდა. მანამდე ხა ბოძებზე ჩამოკიდებამდე რაც უნდა თამას ის უქნიეთ, ვაფშე არ მაინტერესებს, არც ის არ მაინტერესებს, დებილები არიან თუ ჭკვიანები, ამათი უფლება იყო დებილები. და შეიძლება მასე დააყენოს ოცნების ამორჩენილი, რომ აი რავი დებილი მართველი ვარ და ჩემი უფლებაა დებილი ავირჩიო და ვირჩევ დებილს და კი ბატონო. მაგრამ აი კონსერვატიული მოძრაობა რატო გააუქმეთ? აი რატო გააუქმეთ კონსერვატიული მოძრაობა? მაგაზე რა პასუხია? აი ამ ოცნების ამომრჩევლებს გასაგებია რომ ვიღაც ხუნდაძეს, ვიღაც დინარაძეს ნამუსი არა აქვს და ჩვეულებრივი თუთი ყუშები არიან ივანიშვილის და რასაც ეტყვის იმას მისცემენ ხმას და გაატარებენ და არ არის პრობლემა მათთვის ამაზე წასვლა, მაგრამ აი ჩვეულებრივი ამომრჩეველი, რომელიც რავი, რაღაცა შეიძლება გროშებზე ხარ და ისეთ დივიდენდებს არ იღებ. რაღაც პასუხებს ხო უნდა იძლოთ. აი რაზე გაგვაუქმეს? ანუ რატო იცი ეგ კითხვა? აი ვერსია თქვენი რა არის ხა, რომ 1%-ს ვიღებდით და მაგიტო მოდი დემოკრატია გადავხაზოთ, ეხლა დროშების რაღაც ათასობით დროშა იწვის ოცნების ინტერნეტში, ოცნების რეიტინგი შეირყა, რეპუტაცია შეირყა, ლიბერალები უკვე იმასაც გამოთქვამენ, რომ რაღაც ამას გამართლება არ აქვსო, ისეთი რაღაცა გააკეთეს, რომ აი ჩვენს დაჭერას რო ითხოვენ, აი ამ ნაბიჯს ვერ ამართლებენ. ჩვენი მტრები ვერ ამართლებენ. ხო, აი დაიჭირეთ, მაგრამ ეს ისეთი არალეგიტიმური ნაბიჯია, რომ ეხა პარტიის გაუქმება არ შეიძლებოდა და დაგეჭირათ მაინც, აი ასე აყენებენ. გაიგე და ანუ ეხა ხო ყველას ესმის, რომ ოცნება თუ თავისუფლად იღებს უმრავლესობას და მით უმეტეს რაღაც საკონსტიტუციო უმრავლესობას და ჩვენ რაღაც 1% გვაქვს ან 2% გვაქვს, მასე წამგებიან ნაბიზე არავინ არ წავიდოთ. ეგეთი დებილი არ არის, რომ მაგ ვერსიას ვინმე დაუჭიროს. შესაბამისად არის რაღაც სხვა ვერსია და აი სხვა ვერსია უნდა იყოს, ან წარმოგიდგენია რომ აიცი რა რაღაც ცირე პროცენტით ლახავდნენ ეგენი ბარიერს და რაღაცა 5%-ით გადიოდნენ. ეგეთი წარმოიდგინა ვიღაცა, ხო? ეგ თუ ხდება, ანუ აი რაზე გვართმევ, რომ მაგ შემთხვევაში არის რაღაც პროტესტის გამოთქმა შეგიძლია ხოლმე პარლამენტში, ხო? ანუ ვიღაც ფეოდალს ბიჭო ჩვენ და მის გარემოცვას ისეთი 5% გქონდეს,
ესენი ახლა მაგდენის გაყალბებას ყოველთვის ახერხებენ, ახლა 90%-ით მეტი დაგიწერონ თუ მაგარი ამიტომ. ნუ აი, მოდი ესე ვთქვა. შენ რომ მაგ ციფრებში არა, მოდი ესე. დაუშვათ ისე ციფრებში ბანაობ, რომ 5%-ს გიწერენ მხოლოდ. დაუშვათ. აი, ისე ციფრებში ხარო, აი 5%-ით გახვედი. ბჭო, მაგაზე, ანუ შენ რაზე ბლოკავ პარტიას, რომ ის დისკომფორტიც არ გინდა, რომ ვიღაცა შეიძლება პროცენტი, რის 5%. არის მან არის ერთი მარტივი რეალობა რა. პარტია რო გააუქმეს, ეგ რას ნიშნავს, იცი? ძალაუფლების საკითხი წდება. ძალაუფლების საკითხს რო არ ეხებოდეს და აი ვიღაცა უბრალოდ პარლამენტში ტვინს გაბურღავს თუ არ გაბურღავს, ეგ რო იყოს მარტო საკითხი, კაცი შვილი პარტიას არ გააუქმებდა. მაგითი უნდა მიხვდეთ მარტივ რაღაცას. რა კონსერვატიული მოძრაობა თუ იღებს მონაწილეობას არჩევნებში, ძალაუფლების საკითხი წდება მაგითი. იმხელა რაოდენობის მხარდაჭერა გვაქვს ჩვენ უკვე და იმდენად გაიზრდება არჩევნებისთვის, რომ ძალაუფლების საკითხი წდება. მაგიტო გააკეთეს ეგ და დედა უნდა უტიროთ ამ სისტემას მაგიტო. და ძალაუფლების საკითხი გადაწყდება კონსერვატიული ფლანგის სასარგებლოდ. კი, მან მისვლას ვაპირებდი, რომ რეალური ვერსია საბოლოო ჯამში ძალაუფლების საკითხია და მოდი რეგიონების მხრიდან მოდიან ჩვენთან ხარდამჭერები და ვაჩვენოთ მათი ვიდეოებით რეგიონები და როგორ მოდიან. ისევე როგორც ყველა რეგიონიდან, მათ შორის აჭარის ყველა რაიონიდან, ბათუმიდან, აჭარის გულიდან სოლიდარობას გვიცხადებს ხალხი. ირაზმება ხალხი საკუთარი ხარჯებით, არა კარტოფილის და ხახვის სანაცვლოდ, არამედ საკუთარი ხარჯებით მოვდივართ თბილისში, რომ საკადრისი პასუხი მოგთხოვოთ ხალხის შეურაცხყოფაზე. ხელმა ჩაურიდა, მოვდივარ საკუთარი ხარჯების ოფისად, ხუთზე კაცი. ხვალ შუახევის რაიონიდან მოვდივართ ქართული ოცნების ოფისთან. ჩვენ სამტრედიელები მოვდივართ და უერთებით აქციას შაბათ 14 საათზე თბილისში ქართული ოცნების ოფისის წინ. ხვალ მოვდივართ ხუნელები ქართული ოცნების ოფისთან. მოვდივართ ქუთაისი და უერთებით აქციას ერთად აგვადგინოთ სამართლიანად. ხვალ 14 საათზე ქალაქ თბილისში ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისთან. ქალაქი ვანი უერთდება ამ აქციას. მერთმა დალოცოს ჩვენი საქართველო, მერთმა დალოცოს მართლმადებლური დედა ეკლესია და ჩვენი მიწა-წყალი. ჩვენ საჩხერლები ხვალ შაბათ 13 აპრილს მოვდივართ თბილისში გასაპროტესტებლად, რაცა დავიბრუნოთ არჩევანის უფლება. ამოდივართ ამბროლაური და რაჭველები და მოემართებით თბილისში ქართული ოცნების ოფისთან. 3:02-ზე ყველა ხაშურის გულანთებული პატრიოტი და ის ქართველები ვიკრიბებით ქართული ოცნების სათავო ოფისთან, ვისაც თავი ბიზნეს მონათარ მიაჩნია. 13 აპრილს 2:00-ზე ერეკლე მეორის მოედანზე ნომერ 3-ში ოცნების ცენტრალურ ოფისთან, გორიდან და გორის რაიონიდან მოდივართ კონსერვატიულად განწყობილი ადამიანები და უერთდებით ჩვენ ძმებს პროტესტის ნიშნად ხელს ოცნების დროშას. საქართველოს ტერიტორიაზე ესტლინის რაიონი მოსახლეობა მთლიანი სვანეთი უცხადებს კონსერვატიულ მოძრაობას, სოლიდარობას, ძალაერთობაშია და ღმერთმა გავიმარჯვა. ძალარაშია, ერთობაშია. ოცნების ფეოდალურ რეჟიმს ზუგდიდი მოვდივართ. ზუგდიდი სოლიდარობას უცხადებს და უერთდება საპროტესტო აქციას. შაბათს 13 აპრილს 14 საათზე ვიკრიბებით თბილისში ქართული ოცნების სათაო ოფისთან, რათა ერთად დავიცვათ ჩვენი არჩევანი. პროტესტის ნიშნად მთელი საქართველო ვიკრიბებით თბილისში 13 აპრილს 14 საათზე ქართული ოცნების ოფისთან. რა თქმა უნდა, ჩალენჯიხაც უერთდება ამ პროტესტს. ქალაქი ფოთი უერთდება ხვალინდელ აქციას ქართული ოცნების ფეოდალური რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში. ზენაკი მოდივართ ხვალ 2:00-ზე ოცნების ოფისთან. ხობელები მოდივართ ზაში ხვალ 2:00-ზე ქართული ოცნების ოფისთან ვიკრიბებით მთელი საქართველოდან. ჩვენ აბაშელები ვერთებით კონსერვატორული მოძრაობის აქციას, აქცია რომელიც ემსახურება სამართლიანობის აღდგენას. ჩვენ მოგდივართ ჩუაგურის ამეგრელოდან, მოგდივართ ხოროწყუდან, მიდივართ თბილისში 13 აპრილს 2:00-ზე ვიკრიბებით ქართული ოცნების ოფისთან. სულ ვიკრიბებით 13 აპრილს ქალაქ თბილისში ქართული ოცნების ოფისთან. ელაველები,
მოდივართ შაბათს და უერთდებით საპროტესტო აქციას ქართული ოცნების ოფისთან 2 საათზე. იერთდებით ქართველებო და ერთად დავიბრუნოთ არჩევანის უფლება. ერთად აღვადგინოთ სამართლიანობა ამ ქვეყანაში. ელავიდანაც უერთდებით ჩვენზე მოაღნიშნულ აქციას და ერთად გავაპროტესტოთ თავრობის მიერ მიღებული უკანონო გადაწყვეტილება. ქართული ოცნების უსამართლო გადაწყვეტილება პარლელებიც აღვაშფოთა და შაბათს 2 საათზე ჩვენს უერთდებით ამ აქციას მოდივართ თბილისში, რათა გავაპროტესტოთ ქართული ოცნების უსამართლო გადაწყვეტილება. ჩემი რაიონის გურჯაანის სახელით გეტყვით, რომ ამ გადაწყვეტილებაზე, ამ გიჟურ ამბიციაზე პასუხს მიიღებ შვილი. შაბათს 13 აპრილს 2 საათზე გურჯაანიდან ასობით ადამიანი ჩამოვარდა და ამაზე მოგთხოვთ პასუხს. ჩვენ უერთდებით შაბათის აქციას ქართული ოცნების სათავო ოფისთან, რათა დავიბრუნოთ ჩვენი ხმა. ციგნაღის რაიონი თქვენთან არის. მე კახი ხუციშვილი დედოფლისწყაროდან მივდივარ, რომ გავაპროტესტო ეს უსამართლობა, რასაც ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი აკეთებს. შაბათ 13 აპრილს ქართული ოცნების სათავო ოფისთან ყველა უნდა შევიკრიბოთ და აკეთოთ ეს უსამართლობა, რაც გააკეთა ქართულმა ოცნებამ. ეს გაუგონარი დანაშაული. ახმეტა მოდის თბილისში ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისთან, რათა გავაპროტესტოთ ქართული ოცნების არაკანონიერი გადაწყვეტილება. ჩვენ ლაგოდეხილები გიერთდებით საპროტესტო აქციაზე 13 აპრილს 2 საათზე თქვენთან ავართ მთელ საქართველოს და საღად მოაზროვნე კონსერვატორ ქართველებთან ერთად. შაბათს 13 აპრილს დღის 2 საათზე საგარეჯოდან საგარეჯოელები, ჩვენი ძმები უერთდებით იმ დიდ საპროტესტო აქციას, მთლიან საქართველო ოიტმეან იკრიბებიან, ვისაც სამშობლოსათვის უძგებს გული, ასე რომ ჩვენც თქვენ გვერდით გვიგულეთ ოცნების ოფისთან. წინ გამარჯვებისკენ, ეს ქვეყანა ჩვენია. საგულისხმო რა არის, იცი? ეს ხალხი არის სინამდვილეში, აი, ნამდვილი პატრიოტი ხალხი. აი, ხლა იხილეთ ეკრანებს. ეს არ არის ფულით ჩამოყვანილი ხალხი, რაღაცა თანამდებობებს არავინ არ პირდება ამ ადამიანებს. ერთადერთი, რაც ამ ადამიანებს ამოძრავებთ, არის ღირსება და ქვეყნის სიყვარული. ხო და აი, რაღაცა თვალსაზრისით ზოგი ჭირი მარგებელი არის, ხო იცი, აი, არ არსებობს რაღაც ცუდი, რომელსაც თავისთავად დადებითი არ მოყვებოდეს, ხო და გამოგვაღვიძა ქართველები ოცნებამ ამ თავისი უგუნური გადაწყვეტილებით და გამოღვიძებულ ქართველებს ხვალ იხილავენ იქ საკუთარ ოფისთან. ერთი რაღაცა არის ძალიან მნიშვნელოვანი რა. როცა ჩვენ რაღაცა ღონისძიებებს ვატარებდით ხოლმე, ყოველთვის როგორ გვიყენებდნენ ის საკითხს, რომ კი ეხა იქ რაღაცა LGBT თემა არის, იმაზე გამოდის ხალხი, მაგრამ თქვენ პარტიას არავინ არ უჭერს მხარს. კი იქ რაღაცა გასაპროტესტებელია ხატი, მაგრამ თქვენ რა შუაში ხართ? აი, პარტიას თქვენსაც მხარდაჭერა არ აქვს და ხო არა, აი, სუფთად ჩვენი პარტიის ღონისძიება არის რა. ჩვენ რო პარტიას გვართმევენ და არჩევანის უფლებას გვართმევენ, კონსერვატორებს რო ქონდეთ არჩევანის უფლება, მაგისი აქცია. და არის თუ არა ამ ფლანგზე ძალა, ხვალე გამოჩდება. და ერთი რაღაცა გაითვალისწინეთ კიდე რა. ის რაოდენობა, რომელიც ხვალ იქნება, მაგდენის შეკრება არ შეუძლია არავის. აი, ხო 200 რაღაცა პარტია არის, მათ შორის ისენი, აი, ოცნებაც და ნაცებიც, რო პროცენტებს უწერენ და ჩვენ რო არ გვიწერენ. არც ერთ მაგ პარტიას ოცნების და ნაცების გარდა, რომელსაც ოცნებას ადმინისტრაციული რესურსი აქვს და ბიზნეს მილიარდები და სადღაც რეგიონიდან მასწავლებლები და ეს თანამშრომლები რო ჩამოყავთ, თორე სამსახური რო არ დაკარგოს ეგრე და ფულით რო ჩამოყავთ ხალხი და ნაცებს კიდე უზარმაზარი სისტემა რო აქვს შემორჩენილი და უზარმაზარი ფინანსები, ხო? აი, მაგ ორი ძალის გარდა არავის საერთოდ არ შეუძლია იმ რაოდენობის ხალხის მობილიზება ქუჩაში,
რომელიც შეუულია ჩვენ პარტიას. Da, ვინმეს თუ კითხვები აქვს, ვინ არის მესამე ძალა, რომელიც გახდება პირველი, ხვალე მაგას დაინახავთ თვალნათლი. Თუმცა ამის მიუხედავად, ნებისმიერი ადამიანი მობრძანდით, რა პოლიტიკური გემოვნებაც არ უნდა ქონდეთ. იმიტომ რომ ეს არის საკითხი, რომელიც ეხება ყველას. Ეს არ არის მიუხედავად იმისა, რომ ცხადია იქ 99% ჩვენი ხარდამჭერი იქნება და თავისთავად ამომრჩეველი, მაგრამ თუ ადამიანს ამ საკითხთან დაკავშირებით პროტესტი გაგაჩნია და სოლიდარობის გამოვლენა ვისაც უნდა, ცხადია ჩვენ ყველას ვეპატიჟებით, საერთოდ არაა პრობლემა ამ საკითხთან დაკავშირებით ნებისმიერი პოლიტიკური შეხედულების, გემოვნების, სოფხედველობის ადამიანის კი რომ შემოგვიერთდეს. მადარი, ეხა უნდა გავაცნობიეროთ ერთი რაღაც. აი თქვენ ხედავთ, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ჩვენ თანამოაზრეები მოდიან და ცხადია იქ იმ რაიონებიდან 1, 2 და 3 ადამიანი არ მოდის. აი ეს რაიონებიდან დაიძრება ათასობით ადამიანი. ეს არის რეალობა. და აა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როცა ხედავთ, რომ რაიონებიდან, თან ძალიან შორეული რაიონებიდანაც ხალხი მოდის, თბილისში მცხოვრები ხალხის ჩართულობა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქედან მოსვლა არის ბევრად ადვილი და შესაბამისად ბევრად მეც შეუძლია წამოსვლა. თბილისი დიდია და ბევრად ნაკლები მანძილია გამოსავლი. ეხლა არის ძალიან ძიმე მომენტი. ეხლა არის მომენტი, როცა გადაწყდება ყოფნა არ ყოფნის საკითხი. ჩვენ გვაქვს ხვალისთვის გეგმა, ჩვენ გვაქვს გეგმა, რომელიც უკან დასახევ გზას არ დაუტოვებს ოცნებას და აიძულებს, რომ დაგვიშვას ჩვენ არჩევნებზე, ოღონ ამ გეგმას აუცილებლად ჭირდება ხალხის სიმრავლე. ანუ ხალხის სიმრავლის გარეშე ეს გეგმა ვერ შედგება. შესაბამისად, ეხლა არის ფაქტიურად ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული. ან თქვენ გარეშე ჩვენ ვერაფერს ვერ შევძლებ. ჩვენ ყოველთვის გეუბნებოდით, რომ მთელი ჩვენი ძალა, მთელი ჩვენი შესაძლებლობა და შედეგები, რომელიც მიღწეული იქნა, დგას ხალხზე. ხალხი რო არ ყოფილიყო, ჩვენ არათუ იმას ვერ მივაღწევდით, რაც აქამდე მოხერხდა, არამედ საერთოდ თავისუფლებაზე არ ვიქნებოდით. აქედან გამომდინარე, თუ როდისმე ხალხზე დამოკიდებული ყოფილა წარმატება, აი ეხლა ხვალე არის მომენტი, როცა ეს არის ყველაზე მკაფიო და ცალსახა. თითოეული თქვენგანი უნდა იყოს არაუბრალოდ მონაწილეები ამ აქციის, არამედ აი ეს არის ერთი მომენტი, როცა თანაორგანიზატორობა უნდა იკისროთ აუცილებლად. ერთი კაცი კი არ უნდა წამოხვიდეთ, თუ შეგიძლიათ გარშემო ვისი წამოყვანათ შეგიძლიათ, ყველა უნდა წამოიყვანეთ, ნათესავი ოჯახის წევრი, ახლობელი, ყველა წამოიყვანეთ, განსაკუთრებით თბილისიდან, ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თბილისიდან ხალხის წამოყვანა არ წარმოადგენს სირთულეს. ხვალ გადაწყდება ყველაფერი, ამიტომ შაბათს 13 აპრილს 2 საათზე ქართული ოცნების ოფისთან ერეკლე მეორის მოედნის 3 ნომერში, რომელიც მდებარეობს სანაპიროზე, შუშის ხიდთან ახლოს, გელოდებით ყველას. ეს არის გადამწყვეტი მომენტი და გთხოვთ, რომ არავინ არ დაიზაროთ. მაქსიმალური მობილიზაცია გვჭირდება თქვენგან. და ასევე საერთოდ ის განწყობები ყველას გვსმენია მოსახლეობაში, რომ აი ნიჰილიზმი, აი ეს რაღაც არა აქვს აზრი, არა აქვს რაღაცის კეთებას აზრი, იმიტომ რომ მაინც მერე თქვათ გაყალბდება, ან პოლიტიკოსები რაღაც ცუდი ხალხია და ასე შემდეგ. მე გეტყვით ერთ რაღაცას. არა აქვს აზრი არაფრის კეთებას. აი მაგას არა აქვს აზრი. და ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. და რაც გვინდა, ჩვენ თუ გვინდა, რომ ეს ქვეყანა ყველა ის ადამიანი, ვინც აი მაგალითად დღეს აზრს ვერ ხედავს ამ ყველაფერში, ან დღეს უიმედოთ არის, იმ ადამიანებს თუ გვინდა, რომ იმედი მივცეთ,
an am qualafer ris azri da vanakhot ai magistvis ari saciro ro rat sheldeba meti viqot imitoro a svanairat ise vis azri shenarchundeba ro martlats azri ar khonia am qualafer sa akedan gamusaval egare es aris rogori ragatsa icit საერთოდ კონსერვატიული ძალები და აი ეს ეროვნული ძალები რო დავაკვირდეთ აი ეს ბოლო წლებია სულ უფრო და უფრო ძლიერდებით და ეხლა ვართ იმდენად ძლიერები როგორც არასდროს ყოფილვართ და ხვალ გვაქვს იმის შანსი რომ ადამიანები რომლებიც ჯერ არ გამოღვიძებულან იმ ადამიანებსაც დავანახოთ აი ნათელი მომავალი. Და მაგიტო აი თუკი ვიღაცა რაღაც გასამართლებელ საბუთს პოულობს, რომ რატო არა აქვს ამ ყველაფერს აზრი, ეს ყველაფერი გვერდზე უნდა გადავდოთ. Და მიუდგეთ ამ საქმეს ისე, რომ აი მოდით ვცადოთ. ვცადოთ, რომ ეს ყველაფერი ბოლომდე მივიყვანოთ და დამერწმუნეთ, რომ იმაზე დიდი შედეგი იქნება, ვიდრე ვიღაცას წარმოგდგენი. აი ახლა მაგალითად დარწმუნებული ვარ, რომ ჯერ დღეს რა შედეგიც გვაქვს, ჯერ ვერც კი წარმოუდგენია, ვერავის, ბოლოს რანაირი შედეგით გავალთ პარლამენტში. აი მაგ შედეგამდე მივალთ. Უბრალოდ აქტიურობა ასაჭირო. Მოდი აი მარტივი ენით ვთქვათ რა. ჩვენ ხო დაგვჩაგრეს ახლა. დაგვჩაგრეს რა კუთხით ვამბობ რა, ანუ ვინმე რაღაც თავი კი არავის არ დაუხარა, მაგრამ აი სახელმწიფომ უსამართლოდ მოგვექცა და მან უნდა ძალიან კარგად გავიგოთ ვის მოექცა ეგ უსამართლო. რაღაცა რამდენიმე კაც რომელსაც უბრალოდ რაღაცა პოლიტიკური ამბიციები გვაწუხებს, მაგათ კი არა. ეგრე რო იყოს მარტო საკითხი. ვიღაცა ცალკეული ტიპების პოლიტიკურ ამბიციებს რო ვიღაცა უსამართლოდ მოექცეს, არ იქნებოდა ეგ დიდი ტრაგედია რა, არც ეგ არ შეიძლება, მაგრამ ნუ არ იქნებოდა დიდი ტრაგედია. პრობლემა ის არის, რომ ასობით და ასობით ათასი ადამიანის მიმართ სახელმწიფომ თქვა, რომ აი დაგჩაგრავთ რა თქვენ. არა გაქვთ თქვენ უფლება. თქვენ არა გაქვთ უფლება ის აირჩიოთ, ვინც გინდათ. და ხალხის დაჩაგვრა და რაღაცა ნაწილის ხალხის დაჩაგვრა ხელისუფლებისთვის თავდება ხოლმე ყოველთვის ძალიან ცუდად. და ცუდად უნდა დავამთავროთ ამათვის, როგორ იცი? ერთობით. ჩვენი ერთობა თუ შეიკრება და შეიკრება. ხვალ თუ ბევრნი ვიქნებით და ბევრნი ვიქნებით. საბოლოოდ გაფორმდება, რომ ჩვენი ფლანგის დაჩაგვრა აღარ შეიძლება. არავინ არ არის აქ დაბალი ღობი. და ვისაც ოდნავ მაინც სამართლიანობის შეგრძნება გაქვთ, გელოდებით ხვალე და ჩვენ დავაყენებთ საკითხს ისე, რომ ჩვეულებრივი ხალხის დაჩაგვრა არ შეიძლება. იმიტომ რომ ჩვეულებრივი ხალხი ძალიან ძიმე პასუხს აბრუნებს უკან. საერთოდ პოლიტიკურ ცხოვრებაში არის მომენტები, როცა ყველაფერი წყდება. ანუ აი კონკრეტული დღეები არსებობს, როცა აი იმ დღეს რაღაც ნაბიჯი თუ არ გადაიდგა, შემდეგ შემობრუნების შანსი აღარ გაგაჩნდა. ეგეთი დღეები არსებობს და ხვალ არის ეგეთი დღე. ანუ რაზე ვლაპარაკობ საერთოდ? უბრალოდ მოსვლა საჭირო მიტინგზე იმის გამო, რომ პარტია გაგვიუქმეს. პარტია გაგვიუქმეს და არჩევანის უფლება რომ მოვითხოვოთ. უბრალოდ საჭიროა მივიდეთ ერთად კონკრეტულ ადგილზე. და თუ ეხლა აი ამ მომენტში ეგ ძალისხმევა არ გავწიეთ, ხვალის შემდეგ შემობრუნების შანსი აღარ იქნება. რეალურად ეგრე დადგება საკითხი. ჩვენ ვეღარაფერს ვეღარ შემოვატრიალებთ. კი, მე ხა თუ დაიკარგა დრო და მომენტი, მერე უკვე ძალიან ძიმე იქნება. ან ახლა ან არასდროს. კი, ან ახლა ან არასდროს, კი, ან ხვალე ან არასდროს, იმიტომ რომ არანაირი მერე რაღაცა აქცია, მერე იქნება რაიმე სვლა, მერე იქნება რაიმე შესაძლებლობა, რომელიც ალბათ მოფიქრებული ექნება და რაღაცა კონსერვატიული მოძრაობის ლიდერებს, არაფერი მსგავსი არ არსებობს. და რაც მოფიქრებულია, ის უნდა მოხდეს ან ხვალ,
ის უნდა მოხერხდეს ან ხვალ ან არასდროს. ამიტომ რა ვიცი ხვალ თუ საერთო ძალის ხომ არ იქნა შესაბამისი. მაშინ ნუ ყოველ შემთხვევაში იმ ნაწილმა ვისაც მიაჩნია რომ კონსერვატიული ბრძოლით შედეგის დადება უნდა მოხდეს და ვინც ამ იდეას ეთანხმება, მაშინ ამ ნაწილს არაფრის შანსი არ გვექნება. არ ვიცი მე სხვა რაღაცა პოლიტიკური და იდეოლოგიური გზები რა შედეგებს დადებენ, იქ რაღაცა ლიბერალებს ექნებათ მოგების შანსები, ოცნების რაღაც ფეოდალურ რეჟიმი, სადაც რეჟიმია, კიდე ვიღაცა თუ რაღაცა შეძლებს, მაგრამ კონსერვატიული გზა გამარჯვებამდე შეიძლება მივიდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, რომ ხვალ არის გადამწყვეტი ბრძოლა და ამ გადამწყვეტ ბრძოლაში გეძახით. თქვენს გარეშე ვერ გავქაჩავთ და ეს დღე აუცილებლად მაქსიმალური ძალისხმევა იქნება საჭირო. კარგით, აი ამ ნოტაზე დავამთავრო ჩვენი დღევანდელი ეთერი. ხალხო, აბა ყველას ხვალ გელოდებით დროებით. ან ახლა, ან არასდროს. კარგად ბანდებით დროებით.